Misha, iyi vonse canı. Abi, имей совесть. Вчера охор. Как мама? Нормально все? Алло. Красавчик. Сейчас идет запись, мы не будем засорять эфир. Расскажешь про себя.
Меня слышно? Окей. აგით რაღაცა მოგწერა და ხედავ.
ოკეი, всё მშვენიერი. Ну, уже один раз отменили, теперь он... Агоба, скажи что-нибудь, как тебя слышно? Алло. Да, помехи. Слышно меня? Да. Окей. Давай. Ну, еще подождите, потом напишите потом в чат, что мы уже ждем, когда это будет. Или потом... კი ბატონო, ეგეც გასაგებია. ამიტომ ამ არსებულ სიტუაციაში მთავარი არის, რომ თქვენ გაუყოვნებლივ დაელაპარაკოთ მშობლებს. დღესვე, ახალვე, როგორც მოგესალმებით. მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა? გამარჯობათ, გვესმის თქვენი ხმა. ველოდებით კიდევ რამოდენიმე ჩვენს მონაწილეს და ერთიანად დავიწყებთ, მაგრამ გვესმის თქვენი ხმა. კარგით, მადლობთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გთხოვთ სანამ სემინარი იქნება, რომ არ ჩართოთ თქვენი მიკროფონები და იმ მომენტამდე სანამ დავიწყებთ, იყოს გათშული მიკროფონები. დიდი მადლობა და სულ მალე ჩვენ დავიწყებთ. დაველოდებით კიდე ადამიანებს, ვინც დაგვემატებიან და შემდგომში უკვე დავიწყებთ ჩვენს სემინარს. მადლობა.
მოგესალმებით. მე ვარ გიორგი მარჯანიშვილი, ტოლერანტობის სამყაროს თავმჯდომარე. დღეს ჩვენი ვებინარების ესე ვთქვათ, გაგრძელება გრძელდება და დღეს არის უკვე მეორე საკითხი, მეორე ვებინარი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ ოკუპაციის ისტორია საქართველოში და ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიებზე. სანამ ჩვენ უშუალოდ გადავალთ მომხსენებლის წარდგენაზე და დავიწყებთ ჩვენს ვებინარს, მანამდე ერთი-ორი რამდენიმე სიტყვას ვიტყვი პროექტის შესახებ. ესე იგი, ეს პროექტი არის რამდენიმე ორგანიზაციის ფარგლებში კეთდება, საერთაშორისო პროექტი არის და ეს ვებინარი ტარდება ტოლერანტობის სამყარო საქართველოს ადამიანის უფლებათა ვექტორი, რომელიც იმყოფება უკრაინაში და მდებარეობს უკრაინაში და ასევე პრომოლექსი, პარტნიორი ორგანიზაცია მოლდოვაში. პროექტს, რომლის ფარგლებშიც ხდება ეს ვებინარი, ჰქვია სოლიდარობის ძიებაში და ასევე პროექტის ხარდაჭერი არის ადამიანის უფლებათა ფონდი, ადამიანის უფლებათა სახლის ფონდი და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება დღევანდელი ჩვენი ვებინარი და აქვე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, თქვენ მეილშიც გქონდათ მიღებული ინფორმაცია, თუ ვინმე სჭირდება თარგმანი, თქვენ შეგიძლიათ დააწყაპუნოთ გლობუს და იქ გადახვიდეთ ინგლისურ ენაზე და იქნება სინქრონული თარგმანი. რაც შეეხება დღევანდელ მომხსენებელს, მინდა წარუადგინო აგით მირზოევი. ჩავერთე და უკაცრავად თუ შეიძლება რომ მიკროფონი გავუთიშოთ. მადლობა. მინდა ჩვენი მომხსენებელი წარმოგიდგინოთ. ეს არის აგით მირზოევი. აგით მირზოევი არის საერთაშორისო სამართლის ექსპერტი, უმცირესობათა საკითხის ექსპერტი და ასევე ჩართულობის და განვითარების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე. დღეს აგით მირზოევი ისაუბრებს ოკუპაციის ისტორიაზე საქართველოში და ადამიანის უფლებების ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მათ მდგომარეობაზე და რა ვითარება არის დღესდღეობით ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ზოგადად, ესე ვთქვათ, გააკეთებს აღწერას მოკლე ამ დიდი პრობლემის, რომლის წინაშეც დგას საქართველო და არა მარტო საქართველო და აქედან გამომდინარე ბევრი საინტერესო ინფორმაციას მოგვაწვდის დღეს აგით მირზოევი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, მადლობა თქვენი დროისთვის და ახლა გადავცემ სიტყვას ბატონ აგითს. ვუსურვებ წარმატებებს, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა გიორგი, დიდი მადლობა თითოეულ ჩვენს მონაწილეს ამ ვებინარის. მე გახლავართ აგით მირზოევი, როგორც გიორგი მარჯანიშვილმა წარმომადგინა. მე პრინციპში უკვე 25 წელიწადზე მეტია მუშაობ სამოქალაქო სექტორში. ძირითადად სამართლებრივი კუთხით მუშაობ სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების ასე ვთქვათ უფლებების დაცვის კუთხით, მათ მონაწილეობის ხარისხის გაუმჯობესების თვალსაზრისით და ზოგადად ანუ ჩემთვის ეს თემა უცხო არ არის, არც ასაკით და არც აქტიური მონაწილეობით, რაც ეხება მაგალითად ამ საქართველოს ორ კონფლიქტს, გულისხმობ ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის ნაწილის, ესე იგი კონფლიქტებს. ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვანაირად დავსახოთ ეს კონფლიქტები, სხვადასხვა დეფინიციები გამოვიყენოთ, მაგრამ ერთადერთი რაზეც მე მინდა ვთხოვოთ ჩვენ შევთანხმდეთ დღეს, ჩვენ არ ვაკეთებთ ანალიზს, სადაც ვაპირებთ მტვან მართლის გამოყვანას. ეს არის ძალიან რთული კონფლიქტთა სახეობა, ეს არის ძალიან რთული ვითარება და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევეცადოთ თავი ავადოთ რაღაც ისეთ შეფასებებისგან, რამაც შეიძლება ზოგიერთ მხარეს მონაწილეს არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოს, ან დააკნინოს მათი წვლილი, ან მათი პოზიცია. ჩვენი მთავარი ამოცანა არის არა კონფლიქტებზე საუბარი, არამედ ადამიანის უფლებების მიმოხილვა მოვახდინოთ საქართველოში ოკუპირებულ ტერიტორიების ნაწილზე და რაც მთავარია ჩვენი ამ ვებინარის მთავარი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიმართულება არის სოლიდარობის
კამპანია, ანუ ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიაზე და სოლიდარობის აქციები, კამპანიები და ზოგადად სოლიდარობის გაწევა. აი ეს არის მთავარი, ალბათ ჩვენ გავაკეთებ მოკლე მიმოხილვას ისტორიულ ექსკურსის, რომ კარგად გვესმოდეს, საიდან წამოვედით, მაგრამ როდესაც მე ვამზადებდი ამ პრეზენტაციას, მე თავშივე, სათავშივე ჩავდე სიტყვა თანამედროვე, როდესაც ვსაუბრობდით ოკუპაციის ისტორია საქართველოში, ანუ თანამედროვე ოკუპაციის, ვინაიდან საქართველოს ისტორია ახსოვს სხვადასხვა ისტორიული პერიოდი, მისი ოკუპირების, მისი ესე იგი სხვადასხვა ისტორიულ პერიოდში დაპყრობის, მცდელობის, ანექსიის და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ უკვე ჩვენს თანამედროვე ეპოქაზე და ამიტომაც ჩვენ ვისაუბრებთ ცხინვალის რეგიონის, მოდით ასე დავარქვათ და აფხაზეთის აი ამ ორ წერტილზე, საქართველოს ნაწილზე, სადაც ცენტრალურ ხელისუფლებას გააჩნია სერიოზული ტერიტორიული პრეტენზიები და აღდგენის მცდელობა წლების მანძილზე. მოდით დავიწყოთ ალბათ უფრო უპრიანი იქნება ძალიან პატარა ექსკურსი გავაკეთოთ ყოველგვარი ჩაღრმავების გარეშე, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ვიწყებთ საუბარს ისტორიულ ჭრილში, ამ საკითხს სჭირდება ისტორიულად დასაბუთებული პასუხების გაცემა და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ფაქტორების გათვალისწინება, მათ შორის სენსიტიური, იმიტომ რომ ისტორია ერთ-ერთი ყველაზე არა ზუსტი მცნება და მოდით ჩვენ ამიტომაც პატარა ძალიან მოკლე ექსკურსი გავაკეთოთ აი ამ ორ ტერიტორიასთან დაკავშირებით. ბუნებრივია ეს პრობლემა არ გამოჩნდა გუშინ, არ მოხდა 2008-ში და არ მოხდა მაგალითად მაშინ, როდესაც საქართველო აქტიურ ფაზაში იყო საკუთარი დამოუკიდებლობის აღდგენის ისტორიულად მოგეხსენებათ და ამიტომაც ეს ისტორიულად მოყვება ჩვენ სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა გამოვლენით, სხვადასხვა ვითარებაში, თუმცა მოდით მე აი მკაფიოდ ჩამოვაყალიბე ერთგვარი ამომავალი წერტილი 1921 წლის ესე იგი პერიოდი, როდესაც პირველი დემოკრატიის რესპუბლიკა ყალიბდება, გვაქვს კონსტიტუცია, რომელშიც ფაქტობრივად წარმოიდგინეთ ამ კონსტიტუციაში გაცილებით უფრო მკაფიოდ იდება გაცილებით შედარებით, მოდით, ყველაფერი შედარებითია, მაგრამ შედარებით უფრო მკაფიოდ იდება მაგალითად ის პუნქტი, რომელიც არეგულირებს ეროვნული უმცირესობების უფლებებს, ვიდრე მაგალითად აფხაზეთის ცხინვალის რეგიონის, როგორც საქართველოს ნაწილის, მაგრამ მათი ავტონომიების განსაზღვრა სამართლებრივად კონსტიტუციაში, რა თქმა უნდა, დევს თავისთავად, ვერ შევედავებით, თუმცა ძალიან ბუნდოვანია კონსტიტუციონალისტების შეფასებით და ისტორიკოსების შეფასების თვალსაზრისით. ანუ უკვე მაშინ იდო და იქამდეც უკვე გვაქვს ისტორიულად ჩვენ ავტონომიის ან ერთიანობის, ასე ვთქვათ, ტერიტორიის წარდგენისას ჩვენს ესე იგი ოს და აფხაზ მეგობრებს, ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ძმებს, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოს იურისდიქციაში, ყოველ შემთხვევაში თუ გავითვალისწინეთ და ისევ დაუბრუნდით 1921 წლის კონსტიტუციას თუ დაუბრუნდით, ზუსტად ასე ჩანს იმ ქართულ რეალობაში გარკვეული შიშები, რომელიც დევს ამ ტერიტორიების მიმართ, რა თქმა უნდა. შემდგომ ფაქტობრივად ჩვენ ხვდებით, რომ ეს 1921 წელი არის ის პერიოდი, როდესაც არც თუ ისე დიდხანს იცხოვრა ქართულმა დემოკრატიამ და რა თქმა უნდა ის დაპყრობილი იყო მაშინ ბოლშევიკების, ანუ უკვე საბჭოთა კავშირის მიერ საბოლოო ჯამში და აი ეს დაპყრობა ფაქტობრივად კიდევ ერთხელ აყენებს აფხაზეთის სტატუსს
ცხინვალის რეგიონის სტატუსს ფაქტობრივად დღის წესრიგში და რა თქმა უნდა ეს არ ხდება გარკვეული გარეძალების მხრიდან. ანუ კარგად მოგვეხსენება 1991 წლის 11, 12, 13 აი ეს წლები არის, როდესაც საქართველო ცდილობს საკუთარი დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, ინსტიტუციონალიზაცია, ხო, ჩამოშორდეს საბჭოთა კავშირს, მის მემკვიდრეობას, მაგრამ ეს არის რთული პერიოდი, ძალიან რთული, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ იმ რეალობის წინაშე ვდგებით, როდესაც როგორც მე აღვნიშნე, ჩვენ აბხაზ და ოს ძმებთან ფაქტობრივად ვიწყებთ კონფლიქტს. არ აქვს ახლა მნიშვნელობა ისე ვიძახი, რა, ძალიან თქო, არ გავყვეთ, მე დავიწყე, მან დაიწყო, ეს არის საქართველოს იურისდიქცია და მე საქართველოს ერთიანობის პოზიციიდან ვსაუბრობ და ამ კუთხით ვაფიქსირებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაშინ, როდესაც ჩვენმა ასე ვთქვათ, ახლად აღდგენილმა მთავრობამ, ხო, დემოკრატიის ახლად აღდგენილმა მთავრობამ დაიწყო სხვადასხვა პროცესები, მაშინ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ დავაკვირდებით ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცეს, არის რამოდენიმე რესპუბლიკა, მათ შორის საბჭოური ამ იურისდიქციისა ჯერ კიდევ იგივე თუ ავიღეთ ტაჯიკეთი, ჩვენ შეგვიძლია ბევრი ქვეყანა დავასახელოთ, მაგალითად, სადაც თითქმის ერთ პერიოდში ერთი სცენარის მიხედვით ხდებოდა პროვოკაცია, ვისი მხრიდან იყო ეს პროვოკაცია და რიგი პროცესებისა პროვოცირებული, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მე პირადად ძალიან დასაბუთებული ეჭვი მაქვს, რომ მაშინდელი უშიშროების ჯერ კიდევ საბჭოური გადმონაშლის, ეს უშიშროების სამსახური, რომელიც რა თქმა უნდა რუსეთის მთავრობით, მეტაურობით ცდილობს შეინარჩუნოს თავისი ძალაუფლება რესპუბლიკებში და მოგეხსენებათ, საერთოდ ამ რესპუბლიკების ჩამოყალიბების დროს ეკონომიკური დამოკიდებულების თვალსაზრისით ჯერ კიდევ სტალინმა და არა მხოლოდ მან შეიმუშავეს პრინციპი, როდესაც ეს რესპუბლიკები ერთმანეთზე ურთიერთდამოკიდებულები არიან, მაგალითად, ერთი და იმავე ტრანსპორტის სხვადასხვა დეტალები იქმნებოდა სხვადასხვა ქვეყნებში და მე ერთიანად მესამე ქვეყანაში თუ მეოთხე ქვეყანაში ხდებოდა მისი კომპილაცია და შეკრება, ხო, როგორც ერთიანი პროდუქტის სახით წარმოდგენილი. აი ეს ურთიერთდამოკიდებულება, ეს იყო ერთგვარი ესეთი ბომბი, რომელიც იყო ჩადებული ეკონომიკური და პოლიტიკური დამოკიდებულების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის ფილოსოფია და მისი მამების ფილოსოფია ზუსტად იყო ის, რომ ამ ქვეყნების ეკონომიკა, პოლიტიკა, სოციალური და რომელიღაცა სხვა კომპონენტები, ხო, იყოს ერთმანეთისგან განურჩეველი, ამ ერთმანეთზე დამოკიდებული და ერთმანეთს ავსებდეს და ერთიანად გამოდიოდეს როგორც ერთიანი სისტემა. და ამიტომაც აი ამ დამოკიდებულებამ თავის დროზე, ხო, რაღაც ეს ნაღმები ჩადო. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვაკვირდებით, რომ 91 წელს ფაქტობრივად ხდება აქ დაპირისპირება, რომელიც გადადის შემდგომ უკვე კონფლიქტში, სამხედრო კონფლიქტში გადადის, ფაქტობრივად საქართველოს მთავრობა ცდილობს დაამკვიდროს საკუთარი ძალაუფლება და იურისდიქცია მთელს მის ტერიტორიაზე. აი ეს არის პრინციპში ბიძგი იყო თუ გახსოვთ, როდესაც ერთ-ერთი მიტინგიდან ავტობუსი ბრუნდებოდა ფაქტობრივად ცხინვალის მიმართულებით და ეს ავტობუსი იყო დაცხრილული. მე ძალიან ზოგადად მინდა რა ეს მომენტი მოვიარო, რომ ისტორიულ რაღაც იმებში არ ჩავიძიოთ, იმიტომ რომ ჩემი დღევანდელი ვებინარის მთავარი არსი არა ეს ისტორიული, ასე ვთქვათ, ურთიერთბრალდებები და პრეტენზიებია. არამედ მე მინდა დავანახოთ რამოდენიმე საერთო ერთგვარი ტენდენციები, ფაქტობრივად ასეთივე ანალოგიური ვითარება, როდესაც
ერთ-ერთი საზოგადოებრივი აქციიდან, მიტინგიდან ბრუნდება ტრანსპორტი რეგიონში და ის არის დაცხრილული, ეს არის ფერწერა საბჭოთა კავშირის მაშინდელი სისტემის და უშიშროების ჩემი ღრმა რწმენით, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა ჩემს შეხედულებებზე არ გავამახვილოთ ყურადღება და ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სოლიდარობა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ადამიანის უფლებები არის ერთ-ერთი ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი და ის, რასაც ემსახურება მთელი წლების მანძილზე ჩვენი ქვეყნის რეფორმა, სხვადასხვა ხელისუფლებების მხრიდან მათ შორის. და რაც პრინციპში მახასიათებელია, ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ აი საბჭოთა კავშირის დაშლა საქართველოს და სხვა ქვეყნების, ვისაც ამ სურვილი ჰქონდა, დამოუკიდებლობის აღდგენის პროცესი არ მიმდინარეობდა თლათ მშვიდად, იმიტომ რომ იმ ქვეყნებისადმი, რომლის მიმართაც მაგალითად საბჭოთა კავშირის მაშინდელ უშიშროებას ჰქონდა გარკვეული თავიანთი პრეტენზიები, ამ ქვეყნებში გაჩნდა კონფლიქტები და ეს კონფლიქტები ფაქტობრივად იყო ინსტრუმენტი, რომელიც აჩერებდა ან შეაფერხებდა ამ ქვეყნების დამოუკიდებლობად განვითარებას. მით უმეტეს თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ პიონერები ვიყავით, საერთოდ საქართველოს პიონერი იყო, მაშინ როდესაც ჩვენ საუბრობდით დამოუკიდებლობაზე და საბჭოთა კავშირიდან გამოსვლაზე და სუვერენულ, ასე ვთქვათ, ქვეყნის მართვაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს რიტორიკა საქართველოში გაცილებით უფრო აქტიური იყო, ვიდრე რომელიღაც სხვა რესპუბლიკებში. შემდგომ ჩვენ ფაქტობრივად ხვდებით უკვე იმ 2008 წლის ბრძოლის ველზე, სადაც არ აქვს მნიშვნელობა ისევ და ისევ პოლიტიკოსებმა და ისტორიკოსებმა შეაფასონ, ვისი პროვოცირება მოახდინა. მთავარი არსი ჩემთვის არის ის, რომ რუსეთი არ ჩერდება და ღებულობს კიდევ დამატებით საბაბს, ასე ვთქვათ, გაამართლოს საკუთარი ქმედებები 2008 წლისა, როდესაც ფაქტობრივად ის გადმოდის უკვე ომის რეჟიმში და ჩვენ საქართველოს და რუსეთს გვაქვს ღია დაპირისპირება და აი 2008 წლის შემდგომ ფაქტობრივად აიხადა რუსეთს რეალური სახე, მის როლს, იმიტომ აქამდე თუ სხვადასხვა მოლაპარაკების ფორმატში მაგალითად რუსეთი საუბრობდა, რომ მე მხარე არ ვარ, მე ვარ გარანტი მაგალითად აფხაზეთისთვის და აფხაზეთმა მომიწვია მე როგორც გარანტი და მე შევეცდები რომ სხვადასხვა ფორმატის მეშვეობით ვიყო გარანტი იმისა, რომ ის მოლაპარაკებები, რასაც შეთანხმდებიან მხარეები, მაგრამ მხარეები მკაფიოდ აქ იყვნენ. რუსეთი ყოველთვის ცდილობდა მთელ მსოფლიოს აჩვენოს, რომ მხარეები არიან მხოლოდ საქართველოს დე-ფაქტო ესე იგი ცენტრალური ხელისუფლება და აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ხელისუფლებები, აი ეს მხარეები იყო, რაც მის როლს ფაქტობრივად ნეიტრალიტეტს ანიჭებდა და ის უფრო უკეთესად ლავირებდა აი ამ მოლაპარაკებების ჟანგლიორობდა ფაქტობრივად. ეს დაახლოებით იცით რა თამაშს გავს, როდესაც თქვენ ფაქტობრივად წინასწარ იცით, რომ თქვენ შულერს ეთამაშებით, მაგრამ სხვა გამოსავალი არ აქვს. საქართველოს ძალიან კარგად იცოდა თუ რა პოზიცია ექნება რუსეთს. რუსეთს ჰქონდა ეს პოზიცია არა მხოლოდ ეხლა, არამედ აფხაზეთის პატრონაჟს რუსეთი ახორციელებს ჯერ კიდევ 300 წელია, რაც ისტორიაში თუ ჩავიხედებით, ხო? მაშინ როდესაც რუსეთის სამეფო იმპერია ცდილობდა საკუთარი პროტექტორატის გავრცელებას კავკასიაზე, მაშინ ფაქტობრივად ის უკვე აფხაზეთი უკვე იყო მის პროტექტორატის ქვეშ და რუსეთს სჭირდება აფხაზეთი, კავკასია ზოგადად მას სჭირდება თავისი დიადი ისტორიული, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების და მომავალი უსაფრთხოებისთვის, ამიტომაც რუსეთმა აი ამ საბჭოთა კავშირის დაშლის დროს შეეცადა რამოდენიმე ნაღმი აი ჩადოს ისეთ ქვეყნებში, რომელიც მისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, რომ ის მის ორბიტიდან არ გაიქცეს. მაგალითად,
დემოკრატიის ორბიტაზე არ გადავიდეს და არ დაიწყოს თამაში დემოკრატიული პრინციპების და დემოკრატიული საზოგადოების და ქვეყნის განვითარების მიხედვით. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან რთულია, როდესაც საქართველოს, რომელიც დემოკრატიის პრინციპებს უსწორდება ამ დროს დაждდეს მაგიდასთან ასე ვთქვათ კონფლიქტების შედეგად მოლაპარაკების მაგიდასთან დაждდეს იმ ხარეებთან, რომლებიც თაღლითობენ პოლიტიკურად თუ შევაფასებთ. აი რეალურად პოლიტიკური თაღლითობა სამართლებრივადაც თუგნება, მაგრამ 2008 წელს ფაქტობრივად ჩვენ ნახეთ, რომ სახე ფაქტობრივად ნიღავი აეხადა რუსეთს და მან მიიღო უკვე ასე ვთქვათ სტატუსი მხარის, მაგრამ ის რომ აი ამ მხარეს და ეს სტატუსი დიდხანს არ შეჩენილიყო, მან აღიარა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა და ამით მოიხსნა უკვე ფაქტობრივად ის დისკომფორტი, რომელიც მას უჩნდებოდა სტატუსის დაფიქსირების პერიოდში და რაც მთავარია 2008 წელმა ფაქტობრივად მთელ მსოფლიოს დაანახა, რომ აქ არ იყო მხოლოდ რაღაცა შიდა, ანუ ერთი ქვეყნის სუვერენიტეტის ან ტერიტორიის შიგნით რაღაცა დაპირისპირებები ეთნიკური ნიადაგზე თუ ტერიტორიულ ნიადაგზე თუ ასე შემდეგ. 2008 წლის რომ მკაფიოდ ყველას დაგვანახა, რომ რუსეთს აინტერესებს და რუსეთის ინტერესების გათვალისწინებით ხდება ის, რაც ხდება, ან ის, რაც მოხდება მომავალში აფხაზეთის ცხინვალის რეგიონის ნაწილში. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვხედავთ ფაქტობრივად გახშირდა რიტორიკა 2008 წლის შემდგომ აფხაზები დაიწყეს საუბარი ძალიან აქტიურად იმაზე, რომ ჩვენ ფაქტობრივად უკვე კონფლიქტი მოგვარებული გვაქვს, ანუ რაიმე პრობლემა აღარ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ვაღიარეს და ამით მოხდა ასე ვთქვათ ჩვენი ამოცანის მიღწევა, ხო, მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა მთლად ეს მასი არ არის და ამიტომაც ჩვენ რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ საუბრობთ საქართველოს ასე ვთქვათ ნაწილთან საუბრის ან რაიმე ფორმის მოპოვებაზე. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ, ვის რა ეკუთვნის, თუმცა თუ ჩვენ გვინდა აფხაზებთან და ოსებთან საერთო ენის მოპოვება, ღევანდელი რეალობა ცოტა არადა კარგად უკვე გვიჩვენებს სხვა ტენდენციებს. ანუ ფაქტობრივად ადრე თუ ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ გინდა თუ არა ჩვენ დღეს აი ესეთი მშვიდობიანი სხვადასხვა აქციები, უამრავი კამპანიები უნდა განვახორციელოთ, ჩვენ საზოგადოებამ უნდა ვისაუბროთ, კი ბატონო, უნდა ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ალტერნატივა საუბარს და სამშვიდობო და სამოქალაქო დიალოგს არ გააჩნია. რუსეთი ფაქტობრივად არ გვიტოვებს არანაირ შანსს იმის შემდეგ, რაც სრულად მოახდინა იზოლაციაში და მინდა გითხრათ, რომ აფხაზეთი არის იზოლაციაში, აფხაზეთის ნაწილი და ცხინვალის ნაწილი, იმიტომ რომ ისინი ფაქტობრივად ვერ ვაჭრობენ, ვერ გაქვთ თავისი მაგალითად, აი ეკონომიკური თვალსაზრისით, თავისი პროდუქცია ვერ გაქვთ საერთაშორისო ბაზარზე, გარდა რუსეთის ბაზრისა, ხო? მაგალითად, მათი გადაადგილება ვერ ხერხდება, ყოველ შემთხვევაში ხდება შეფერხებით საზღვრის გადაკვეთის დროს, მით უმეტეს თუ არის რომელიღაც დასავლეთ ევროპის ქვეყანა, რომელიც ითხოვს სავიზო რეჟიმს, მაშინ ორმაგად უჭირთ აფხაზეთის, ასე ვთქვათ, რუსეთის პასპორტის მფლობელებს, იმიტომ რომ ან ყოველ შემთხვევაში 2008 წლის შემდეგ, ვინც მიიღო პასპორტები, რუსეთის პასპორტები მან წერია მითითებით, რომ ესე იგი ადამიანი არის დაბადებული და პასპორტი არის გაცემული ამ და ამ ტერიტორიაზე, რაც უკვე ფაქტობრივად ხდის ამ პასპორტს ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის და საერთაშორისო პარტნიორების, ქვეყნების, მთავრობების და საგარეო საქმეთა სამინისტროების და დიპლომატიური წარმომადგენლობისთვის ამ პასპორტებს ანიჭებს უქმო სტატუსს ფაქტობრივად, იმიტომ რომ ისინი ამ პასპორტებს როგორც წესი არ აძლევენ საშუალებას რომ იყოს გამოყენებული. რა თქმა უნდა არის რაღაც შემოვლითი გზები ფაქტობრივად, თუმცა რა თქმა უნდა მთელმა მსოფლიომ იცის რომ და აღიარებს, იმიტომ რომ საერთაშორისო სამართალი აღიარებს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონს როგორც საქართველოს იურისდიქციის ნაწილს.
და ზუსტად ამიტომ არ აძლევს უფლებას რომელიღაც მის ასე ვთქვათ იურისდიქციაში, შეიძლება de facto de jure არის და de facto არა, მაგრამ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად ვცდილობთ რომ შევზღუდოთ გადაადგილების შესაძლებლობა არა მხოლოდ ვაჭრობის თვალსაზრისით, არა მხოლოდ მისვლა მიმოსვლის, არამედ თუ გადავხედავთ ბოლო, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კვლევა, რომელიც და ხო, დოკუმენტი ანგარიში, რომელიც მომზადდა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან, ეს იყო თუ არ ვცდები 2017 წლის მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, შემიძლია ზუსტად მე ჩაგიგდოთ სახელწოდება როგორც რესურსი. ეს იყო ტომას ჰამერბერგის მისიის დროს ჩატარებული კვლევა. რა თქმა უნდა, არის რაღაც მომენტები ურთიერთგამომრიცხავი, ყოველ შემთხვევაში სააკაშვილის ხელისუფლებას ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები მის შეფასებებში, რაღაც ნაწილში, თუმცა ზოგადად ეს შეფასება არის საინტერესო სწავლისთვის, კვლევისთვის და ძალიან ბევრი საინტერესო მონაცემი არის მოყვანილი. ყოველ შემთხვევაში ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, თუ ჩვენ განვიხილავთ თუ რა მდგომარეობა არის სოხუმში, მის მიდამოებში და ცხინვალში და ასე შემდეგ, ხო, სიტუაცია არის ძალიან სავალალო. მოდით დავიწყოთ ჰამერბერგის შეფასებით და მე უკვე ცოტათი გავაზავოთ ეს უკვე ჩვენი სახალხო დამცველის შეფასებებით და ვნახოთ რაღაცები საერთო. ყოველ შემთხვევაში ტომას ჰამერბერგის შეფასებით სოხუმის, ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ეკონომიკა ვერ ვითარდება, ვინაიდან ის არის დამოკიდებული რუსეთის ძირითადად რუსულ ინვესტიციაზე, მათ გააჩნიათ ორი შემოსავალი, ერთი დოტაციის სახით არის და მეორე ბიუჯეტირება. ანუ როდესაც ერთი პირდაპირ შემოდის და შენს ბიუჯეტს ემსახურება დაახლოებით რაღაც პროცენტით და მეორე არის როდესაც დოტაციის სახით გიგზავნიან და შენი მთავრობა, შენი მმართველი გუნდი ლეგიტიმური თუ de facto ის წვეთს როგორ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და როგორ უნდა დაიხარჯოს ეს ფული. თუმცა ამავე კვლევაში კაფიოთ არის აღწერილი და აღნიშნული, რომ კორუფციის სისტემა, რომელიც არის გამჯდარი, ესე იგი ორივე de facto მთავრობების სისტემაში არ აძლევს შესაძლებლობას, რომ ეს ფული მივიდეს დანიშნულების წერტილამდე და ამ ასე ვთქვათ, ფულისგან მიიღოს უფრო მეტი სიკეთე, უფრო მეტმა მოსახლეობის წარმომადგენელმა, იმიტომ რომ კორუფცია ჭამს ამ ფულს და შესაბამისად სულ უფრო და უფრო ნაკლები ფული მიდის უკვე საბოლოო, ასე ვთქვათ, საზოგადოებამდე, იმიტომ რომ ის ინაწილება და ასე შემდეგ. პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელშიც პოლიტიზირებულია ფაქტობრივად მთელი სისტემა, ვერტიკალი, მაშინ როდესაც ფაქტობრივად ნებისმიერი საკითხი განიხილება პოლიტიზაციის ასე ვთქვათ ჭრილში და ამავდროულად იმავე მოხსენებაში არის ძალიან საინტერესო შეფასება მთელ რიგ ასე ვთქვათ მიმართულებით, ეკონომიკა, სოციალური მიმართულება, ძალოვანი უწყებები, ჯარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ შეგიძლიათ გაეცნოთ ამ კვლევას და ეს კვლევა ტარდებოდა არა დისტანციურად, არამედ 20-ზე მეტი შეხვედრა ჩატარდა სხვადასხვა რესპონდენტებთან, მთავრობის წარმომადგენლებთან, როგორც ესე იგი, აქეთ მხარეს, ასევე იქით მხარეს, ხო, კონფლიქტების მხარეებს ვგულისხმობ. და ამიტომაც ძალიან დიდი შრომა გაწეულია, მაგრამ ამ შრომის შედეგად ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად ადამიანის უფლებებზე საუბარი იმ ნაწილში, სადაც ამ ნაწილი, რომელიც ეფემდებარება რუსეთის ხელისუფლებას თავიდან ბოლომდე მის პოლიტიკურ ესტაბლიშმენტს, ხო? ანუ პირებს, რომლებიც ღებულობენ გადაწყვეტილებას, ძალიან რთული ამ სტანდარტების საერთოდ სტანდარტიზაციაზე საუბარი, ხო? აი, რომელ სტანდარტებზე საუბარი, როდესაც ჩვენ საუბრობთ
რუსეთზე, რომელიც არის პროტექტორატი, ხო, ფაქტობრივად თავიდან ბოლომდე ამ ორივე წერტილისა, არა მხოლოდ ამ ორივესი, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაინტერესებს ეს ორი ჩვენი ნაწილი ტერიტორიული, ხო? და თვითონ არის კორუმპირებული ერთი. მეორეთი საერთაშორისო სამართლის პატივის თვალსაზრისით, ვალდებულებების თვალსაზრისით, ყოველივე ამას თუ გადავხედეთ, ჩვენ მივხვდებით, რომ რუსეთი არის პოლიტიკური შულერი და გვეთამაშება ისე, როგორც თავად გადაწყვეტს. ის გვესაუბრება ძლიერის პოზიციიდან და მთელი ეს წლები ჩვენ გვესაუბრებოდა ძლიერის პოზიციიდან და ამიტომაც პროტექტორატი აღნიშნავ რა, აქ თან ვკითხულობ, ანუ მაშინ, როდესაც რუსეთის სამეფო, ასე ვთქვათ, ხელისუფლება საკუთარ გავლენას განახორციელებს რომელიღაც ტერიტორიაზე და ერთადერთი ინტერესი აქვს, რომ საკუთარი გავლენა მოახდინოს, დაიპყროს ის, ანექსირება მოახდინოს ან მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი პროტექტორატის ქვეშ, ანუ დაქვემდებარების ქვეშ ამყოფოს და ისე იქცევოდეს ის ქვეყანა, როგორც რუსეთს სჭირდება, ამას ვეძახეთ ჩვენ პროტექტორატს და სხვა არაფერს. ამიტომაც აფხაზეთზე, როდესაც აღვნიშნე, შეიძლება ამის გამო იყო ეს კითხვა დასმული, აფხაზეთზე, როდესაც ვსაუბრობდი, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირამდე სამეფო რუსეთს თავისი გავლენა, თავისი ინტერესები პოლიტიკური, გეოგრაფიული ქონდა აფხაზეთთან მიმართებაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ხო ჩვენ შეგვიძლია ანუ თავსავარიდებ განხილვას ამ ისტორიის მონაკვეთის, იმიტომ რომ მე სხვადასხვა ეტაპებს გადიოდა აფხაზეთის ნაწილი სხვადასხვა კონფედერაციის და სხვადასხვა ერთიანებების, ასე ვთქვათ, წევრი ხდებოდა, თუმცა საბოლოოდ ჩვენ გვესმის, რომ საბჭოთა კავშირის ისტორიაში მანდაც კი იყო, საბჭოთა კავშირის დროსაც კი იყო, ასე ვთქვათ, ერთგვარი სადავო ავტონომიის სტატუსი, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში მერე მისი ავტონომიის სტატუსმა დააკნინა მისი ავტონომია ფაქტობრივად და ის ისევ ბრუნდება საქართველოს ასე ვთქვათ გავლენის ქვეშ, ოღონდ ავტონომიის სახით და ამიტომაც ის ყოველ შემთხვევაში ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ დღეს აფხაზეთის სტატუსზე, ჩვენ გამოვდივართ საერთაშორისო სამართლის სტანდარტებიდან და ეს საერთაშორისო სამართლის სტანდარტები ეყრდნობა იმ ფაქტებს, რომელიც არც თუ ისე რთულია და არც თუ ისე შორია, რომ ჩვენ ეს შევაფასოთ და შევძლოთ გავხადოთ გაზომვადი. ამიტომაც მოდით, ესე იგი, ვისაუბროთ უფრო ალბათ უკვე იმ საკითხებზე, რომელიც დღეს მიმდინარეობს, ან ის ტენდენციები, რომელიც აფხაზეთის და ცხინვალის ნაწილში არსებობს, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, მე მინდა ფაქტობრივად მე დაკვირდით, რომ სახალხო დამცველის მოხსენებიდანაც გარკვეულ სტატისტიკას შევეცდები, რომ ავიღო, ეს იქნება ისეთი ცოტა მშრალი ციფრები. და აი მე მინდა რამოდენიმე სტატისტიკური მონაცემები მოგიყვანოთ. სახალხო დამცველს სხვათა შორის მინდა გირჩიოთ, თუ თქვენ ჯერ არ გაეცანით, აქვს ძალიან საინტერესო მოხსენება 2008 წლის ომის 10 წლის თავზე მომზადებული და ძალიან გირჩევთ გაეცნოთ აი ამ მონაცემებს, მანდ არის სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, სხვადასხვა შეფასებები, თუმცა აი რამოდენიმე მათგანს მე ჩამოგიტვლით ზოგადად, რომ წარმოდგენა შეგვექმნას რა. ესე იგი, ფაქტობრივად 1990 წლებისა და 2008 წლის კონფლიქტებმა 9 მილიონზე მეტი ადამიანი დააზარალა, ანუ ჯამში თუ ავიღოთ, ხო, მათ შორის 278,103 ადამიანი იძულებით გადაადგილებული პირი გახდა. ოკუპირებულია საქართველოს ტერიტორიის 20%. თუმცა დღეს მცოცავი ოკუპაციის შედეგად შეიძლება ითქვას, რომ მეტიც კი. რუსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების განცხადებით, აფხაზეთის საოკუპაციო ხაზზე დაკავებულთა რაოდენობამ 2009-2017 წლებში 15,000 პირს შეადგენდა, წარმოიდგინეთ რა. ხოლო ცხინვალის რეგიონის მიმართულებით 2016-17 წლებში, ანუ
თითქმის 2 წლის მანძილზე დაკავებულთა რაოდენობა 1063 ადამიანს შეადგენდა. ეს არის მშრალი სტატისტიკა, დაფიქსირებული და აღბეჭდილი სახალხო დამცველის ანგარიში. ასევე სტატისტიკის თვალსაზრისით მე კიდევ რამოდენიმე წիր ასე ვთქვათ ინფორმაციას მოგაწვით და მე შეიძლება ჩვენ ცოტა დრო დავუთმოთ უკვე კითხვა-პასუხს და დისკუსიასაც კი, რაც უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ეს ციფრები და ისტორიული ფაქტები, რომელიც ასე თუ ისე ჩვენთვის ისედაც ნაცნობია, ხო? მოკლედ, ადგილობრივ მოსახლეობას ყოველდღიურად უწევთ უკანონო დაკავებებთან, ესე იგი, რუსეთის ფედერაციის ბაზებზე მიმდინარე სამხედრო სურთნების, სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემასთან, სასოფლო-სამეურნეო მიწების ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ესე იგი, მოქცევით გამოწვეულ სიღარიბესთან განკლავება. 2016-18 წლებში საქართველოს ორი მოქალაქე მოგეხსენებათ, ეს ცნობილი ფაქტებია და ძალიან ტრაგიკული ფაქტები, გიგა უთხოზორიას кейსი და არჩილ ტატუნაშვილის кейსი, რომელიც გამშვებ პუნქტებზე გადაადგილების დროს დე-ფაქტო ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელთა უკანონო ქმედებების მსხვერპლი გახდნენ. ორივენი იმავე გამშვებ პუნქტებზე გახდნენ მსხვერპლი, სადაც საკუთარ ეფექტურ კონტროლს ახორციელებს რუსეთის ფედერაციის ჯარები. 2008 წელი იგულისხმება რუსეთის ფედერაციის მიერ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარებამ და მათზე რუსეთის კონტროლის გაძლიერებამ გაუარესა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ პირთა უფლებრივი მდგომარეობა. ამას ჩვენ დასაბუთებულად გვეუბნება არა მხოლოდ სახალხო დამცველი, არამედ სხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებიც კი. ეს არის ფაქტი, მდგომარეობა გაუარესდა, რეჟიმები ფაქტობრივად არ აძლევენ ადგილობრივ მოსახლეობას სამართალთან ბრძოლის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ნებისმიერი თუნდაც აი წარმოედგინეთ იმდენად მწირია ჯერ კიდევ 10 წლის წინ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები 10-ის არა, ოდნავ მეტი, ალბათ 15 წლის მაპატიეთ იმ სამოქალაქო ადგილობრივი არასამთავრობო სექტორის თუ სამოქალაქო აქტივისტების თუ გნებავ დავარქვათ დე-ფაქტო ტერიტორიიდან, ხო? ძალიან ესეთი საინტერესო პოზიციები ჰქონდათ. რა თქმა უნდა, ხმამაღლად მაინც და მაინც ისე ღიად არ აფიშირებდნენ, მაგრამ ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა მათთან დიალოგის, ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა მათთან შეხვედრის. უამრავი შეხვედრა ხორციელდებოდა, უამრავი ერთობლივი სხვადასხვა ინიციატივები, პროექტები, სოლიდარობის, თუ განვითარების, თუ მშვიდობის ხიდების აღდგენის უამრავი აი ესეთი სხვადასხვა აქტივობებს ჰქონდა ადგილი. წარმოიდგინეთ, უამრავი რესურსი ადამიანური, უამრავი დრო და უამრავი ძალიან დიდი ფული დახარჯულია თითოეულ ამ აქტივობაში. ზოგიერთი მათგანი იყო ძალიან მნიშვნელოვანი მაგ დროისთვის. ზოგიერთი მათგანი მაშინვე ბევრი საუბრობდა, რომ ეს არაფრის მომცემი არ არის და სკეპტიკოსები საუბრობდნენ, რომ ჩვენ სხვა მიდგომა გვინდა და ეს მიდგომა ჩვენ არაფერში გამოგვადგება. თუმცა აი ამავდროულად მინდა ვთქვა რა, რომ აი მოდით გადავხედოთ, აი ამდენი მე როცა ვემზადებოდი გუშინ ჩავიძი ინტერნეტში და შევეცადე მოვიპოვო სხვადასხვა იმ ღონისძიების ანოტაცია, ინფორმაცია, ბექგრაუნდი თუ რაღაც აღწერა, რომელშიც მე თავადაც მონაწილეობდი ძალიან ბევრ სხვადასხვა ღონისძიებებში, სამშვიდობო სხვადასხვა აქტივობებს გულისხმობ, პროექტებს და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრი მათგანი ვერ აღმოვაჩინე. იცით, ვირტუალური აი სამყარო გუშინ რამოდენიმე საათის მანძილზე გადმოვატრიალე, გადმოვხედე, ესე იგი ორგანიზაციები, რომლებიც ოდესღაც მუშაობდნენ ამ ინიციატივების
წინწაწევის თვალსაზრისით ზოგიერთი მათგანი უკვე როგორც ორგანიზაციაც არ არსებობს, ზოგიერთი მათგანის რესურსი არის ძალიან მწირი და ვერ ახერხებენ მაგალითად შენახვას რაღაცა ბაზის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში მე ახლა იმას კი არ ვჩივი, რომ აი ინფორმაცია არ დარჩა ამის შესახებ. არა. მე ცოტა უფრო სხვაგან მინდა წავიყვანოთ თქვენ და მოგიწოდოთ, რომ აი ჩვენ ზოგადად ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ რა ამ პრობლემის მოგვარების პერსპექტივას რა თუ გადავხედეთ აი ამ კუთხით. ანუ ზოგადად დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სოფლიოში იმ პროცესებს, რომელსაც გლობალურ პროცესს რომელიც არის გამოწვეული იგივე ომით, რომელიც რუსეთი დღეს ახორციელებს, ხო, იმ აგრესიას, საომარს, რომელსაც ახორციელებს უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე, ხო? და ბევრი სხვა მოვლენები, მაგრამ ძირითადად მაინც რუსეთთან და მის, ასე ვთქვათ, ისტორიასთან და რეალობასთან დაკავშირებული დღევანდელი და ჯერ კიდევ 10-15 წლის წინანდელი, ხო, ეს მთელი რიგი ღონისძიებებისა, რასაც ჩვენ გადავხედავთ, აქტივობებისა, მართლაც ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა. ანუ ის რომ მე ინფორმაცია არ ვიპოვეს, არ ნიშნავს, რომ ამ ღონისძიებებს არ ქონდა თავისი ადგილი და დრო. თუმცა, აი ეხლა მე როგორც პრაგმატიკოსი ვცდილობ შევხედო აი ამ ყველაფერს და იცით ცოტა ისეთ აზრამდე მივდივარ და მინდა თქვენ შემოგთავაზოთ, რომ საბოლოო ჯამში ხვდები, რომ აი ყველა ის ინიციატივა საინტერესო იყო მაშინ. ყველა ის ინიციატივა თუ ყველა არა მაინც და მაინც, მაგრამ დიდი ნაწილი მაშინ საჭიროებდა დიალოგს, საჭიროებდა აფხაზებთან და ოსებთან, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებთან მოლაპარაკებას, რომლებსაც არ სურდათ, ან ეთხოვდნენ რაღაც სხვა ფორმას მოლაპარაკების, მაგრამ ჩვენ უნდა მოგვენახა რაიმე ფორმატი, ანუ აი უნდა მოგვენახა რაღაცა ფორმა, მაგრამ ვერ მომნახეთ რა, აი მაშინდელ ექსპერტებს, მაშინდელ ჩემ უფროს მეგობრებსაც რომ ვესაუბრებოდი, ხო, აი გამოსავალი რა არის, ხო, აი როგორ ხედავთ თქვენ ამ რეალობაში გამოსავალს. და საუბრობდნენ, რომ აი მხოლოდ და მხოლოდ დიალოგი, აი სამოქალაქო ინიციატივები, რაც უფრო მეტი ეს ინიციატივა იქნება, მით უფრო ახლო იქნება ჩვენი კავშირები და ჩვენ არ მივცემთ უფლებას, რომ გაცივდეს აი ეს მრავალსაუკუნოვანი კავშირები, კულტუროლოგიური და მეზობლური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მოკლედ საბოლოო ჯამში მე მინდა ერთი ასეთი თამამი ალბათ შეიძლება განცხადება გავაკეთო და იმედია ჩემი უფროსი მეგობრები არ მიწყენენ. აი ის ფორმატი, ის რასაც მაშინ ვაკეთებდით, რაშიც მონაწილეობდით, ის იყო საინტერესო მაშინ, მაგრამ ეხლანდელი გადმოსახედი და მე თუ გადავხედავ, მე არ მინდა ესეთი შეფასება გავაკეთო, რომ დავაკნინო რაღაც 80% იმისა, რაც გაკეთდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა გაკეთდა და მე არ მაქვს უფლება ამის ჩაყარა რაღაც წყალში ერთგვარად, მაგრამ მოდით რეალურად შევხედოთ პერსპექტივას ამ საკითხის რა. დღეს ამ საკითხის, ანუ მთელი 10 წლეულები ამ კონფლიქტის ჩვენ გვიხსნიან, რომ ამ კონფლიქტის გასაღები დევს რუსეთში. ჩვენ გვჯეროდა და ჩვენ ვცდილობდით რუსეთში ვიპოვოთ ეს გასაღები სხვადასხვა ხერხებით, სხვადასხვა დოზით, სადაც არც კი იყო საჭირო ვთმობდით და სადაც საჭირო იყო მანდაც კი ვთმობდით, მაგრამ არაფერი გამოგვივიდა ფაქტობრივად. შედეგი დღეს გვიჩვენებს, აი ჩვენ მე მგონი საკმარისი დრო გავიდა იმ კონფლიქტის გაჩაღიდან, პირველი პერიოდიდან, როდესაც ჩვენ დღეს შეგვიძლია შევაფასოთ რა მოხდა. ანუ დღეს სულ სხვა რეალობა, პოლიტიკური, გეოპოლიტიკური, ანუ ფაქტობრივად დღეს შეიძლება ჩვენ ვესწრებოდეთ ძალიან საინტერესო პერიოდს, დროს, როდესაც რუსეთის ცალსახა ესეთი გადაწყვეტილება საკმარისი მხოლოდ არ იქნება. ანუ გულისხმობ რას? თუ რუსეთმა გააგრძელა და ის აგრძელებს უკრაინის წინააღმდეგ და მთელს დასავლეთის წინააღმდეგ საკუთარი ძალის დემონსტრირებას, სამხედრო ძალის დემონსტრირებას და თუ ის მასე გააგრძელებს, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ მის დასუსტებისთანავე შეიძლება ეს საკითხებიც სხვაგვარად მოგვარდეს. ანუ რუსეთი თუ საერთოდ დაკარგავს სახეს აი ამ საბოლოო კამპანიაში, ხო შედეგად
მაშინ რა თქმა უნდა კარგი დრო იქნება რომ აფხაზეთის და ოსეთის საკითხი ცოტა სხვა ჭრილში განიხილებოდეს და ჩვენ ამისთვის უკვე დღეს და ხვალ უკვე უნდა ვიყოთ მზად. ანუ მე იმას კი არ გულისხმობ რომ ჩვენ ახლა ომი დავიწყოთ ვიღაცის წინააღმდეგ და მართლაც იმის ომის პარტიებიო და რაღაცა არავითარ შემთხვევაში მე მხოლოდ შეფასებას ვაკეთებ იმისა რომ ერთადერთი მხარე გარანტორი სამწუხაროდ რომელიც არის რუსეთი ამ კონფლიქტის მოგვარების პროცესში არც ერთ ვითარებაში ყოველ შემთხვევაში მანამ აი მომდევნო 20 წლის მანძილზე ჩვენი ასე ვთქვათ პროგნოზით ის არ დაუშვებს რომ რომელიღაც საბჭოური ასე ვთქვათ პოსტსაბჭოთა ქვეყანა განვითარდეს და იყოს გაცილებით უფრო დემოკრატიული, გაცილებით უფრო სამართლებრივი, უფრო წარმატებული ეკონომიკურად თუ ასე შემდეგ. ეს მისთვის დაუშვებელია და წარმოუდგენელია, ეს აკნინებს წარმოიდგინეთ მის არსს და მისი ავტორიტარული რეჟიმი აი ვერ გაუძლებს ფაქტობრივად ეს გატეხავს მის და უკვე ეს ომიც ტეხავს ფაქტობრივად ის რაც ხდება უკრაინაში და ის თუნდაც წერტილოვანი მარცხი მე ვერ ვიტყვი რომ მარცხი უკვე ასე ვთქვათ ყოველ შემთხვევაში საბოლოოდ ჯერ ვერ შევაფასებთ იმიტომ რომ ომი მიმდინარეობს და თავ შევიკავებთ რაღაც პროგნოზებისგან მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ამ საბრძოლო ქმედებებში ამ ომში თუ რუსეთი გამოვა სახე დაკარგული ჩვენ გვექნება შესანიშნავი შეიძლება უნიკალური შესაძლებლობა დავიწყოთ საუბარი და გადავხედოთ კონცეპტუალურად გადავხედოთ აფხაზეთის და ოსეთის ინტეგრაციის და მათი დაბრუნების ერთიან იურისდიქციაში დაბრუნების საკითხი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ რა არის იცით, ეს უკვე არის ჩემი აზრით თანამედროვე ახალი თაობის თავსატკივარი. მე არ მინდა რა თქმა უნდა გადავიტანო რაიმე პასუხისმგებლობა, თუმცა ძველი პოლიტიკოსების თაობა, ძველი რომელიც უკვე მონაწილეობდა მთელი ამ წლების მანძილზე ამ პროცესში. ის ექსპერტები, რომლებიც მონაწილეობდნენ, მე ისევ და ისევ არ მინდა დავაკნინო მათი ცოდნა, მათი პრაქტიკული შეძენილი, ასე ვთქვათ, გამოცდილება, თუნდაც უარყოფითი. რიგ შემთხვევაში უარყოფითი გამოცდილება გაცილებით უფრო ძვირი ის. და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ აი იმ ძველი მიდგომებით ვერც ჩვენი იურისდიქცია ვერ აღდგება, ვერც ჩვენი ქვეყანა ვერ გამთლიანდება და გამწყინდება, ამიტომაც ჩვენ გვჭირდება თანამედროვე ხედვები, ახლებური ხედვები და მიმაჩნია რომ ახალი ხედვის პოლიტიკოსები და თაობები, რომლებიც არ არიან ჯერ კიდევ არ ახსოვთ მაგალითად აი ეს საბრძოლო ქმედებები, რომელშიც ჩართული იყო როგორც ქართული მხარე, ისევე აფხაზური მხარე და ვინც იბრძოდა აფხაზური მხარის მხარეს, მოდით ასე ვთქვათ, ან ოსურ მხარეს, ხო? ეს არის ომი და ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ომში იყო ძალიან ბევრი არა მხოლოდ ადამიანური, არამედ ზოგადად ქვეყნის ტრაგედია რა, არა მხოლოდ ერთი და ორი ოჯახის. იმიტომ რომ ჩადიოდა დანაშაულს იქით მხრიდანაც და აქეთ მხრიდანაც, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი ასე ვთქვათ მსგავსი ქმედება, არც ერთი აი ესეთი სასტიკი ქმედებები, რომელსაც უამრავი ქონდა, ხო, ადგილი არ იქნა დროულად და ეფექტურად გამოძიებული და არ დავარქვით ყველაფერს თავისი სახელი, იმიტომ რომ გვეშინოდა რომ ეს იქნება ერთგვარი მარცხის აღიარება, დაახლოებით იგივე რა ტენდენციას ფაქტობრივად ხდება სამოქალაქო სექტორის მიმართ ასე ვთქვათ დე ფაქტო მთავრობის მხრიდან, როგორც ცხინვალის რეგიონში, ასევე სოხუმში, თუ რომელიღაც აქტივისტი, რომელიღაც საზოგადო მოღვაწე განსხვავებულ აზრს ძალიან ხმამაღლად მაინც და მაინც გაარժღებს, უკვე მისი პოლიტიზირება ხდება და დაკნინება როგორც ქვეყნის მტრის, ასე ვთქვათ, და აი ამ სტატუსს ანიჭებენ, ხო? აი დაახლოებით იგივე ტენდენცია გქონდა მაშინ ჩვენც მზად არ ვიყავით ალბათ ბევრი რაღაცის აღიარებისთვის, არ ვიცი დღეს ვართ მზად თუ არა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ახალ თაობას აქვს უფრო მეტი შანსი მონახოს საერთო ენა, მონახოს ისეთი დრო, ადგილი
და მდგომარეობა, როდესაც შეძლებენ გაერთიანონ ტერიტორიული მთლიანობა საქართველოსი, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში თუ პოლიტიკურ შეფასებისგანაც თავს შევიკავებთ და გადავხედავთ პოლიტიკოსების შეფასებებს, უბრალოდ აი მიუხილვას გავაკეთებთ, არ ვიცი, უბრალოდ ეხლა თქვენ მითხარით, შეიძლება მე ვცდებოდე და შეიძლება მე არ მახსოვს მაგალითად, მაგრამ აი ერთი თხოვნა მექნება დაწერეთ პლუსი ვისაც გახსოვთ, დაწერეთ მინუსი ვისაც არ გახსოვთ, საერთოდ ჩვენს ჩატში, მაგალითად აი გახსოვთ თუ არა რომ რომელიღაცა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკოსმა აი ამ ბოლო ერთი თვის მანძილზე, თუნდაც აი ყველაზე წირი დრო ავიღოთ, გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული განცხადება მაგალითად აფხაზეთთან ან ცხინვალთან მიმართებაში და შემოგთავაზა რაღაცა კონკრეტული ქმედება, არა რეცეპტი პრობლემის მოგვარების, მე მესმის რომ პრობლემა უცებ ვერ გვარდება, მაგრამ რაიმე განცხადება გააკეთა სოლიდარობის ნიშნით, რომ აი რაღაცა ყურადღება მივაქციოთ ამ ტერიტორიაზე თუ მე არ მახსოვს და აი ძალიან გთხოვთ თქვენ შემახსენეთ, იქნება მე ვწდები და თუ თქვენს არ გახსოვთ, ჩემსავით მინუსები დაწერეთ ძალიან გთხოვთ ჩვენს საერთო ჩატში და მე მეწოდინება რომ მე მარტო არ ვარ და მადლობა ამ ფიდბექისთვის და რაც მთავარია ცით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანის უფლებებზე და სოლიდარობაზე. ჩვენ ძალიან ბევრი სოლიდარობის კამპანიები, ძალიან უამრავი სოლიდარობის სხვადასხვა ფორმატში ღონისძიებები განვახორციელეთ. მათ შორის ჩვენ აფხაზებთან, ოსებთან ერთობლივად ვაკეთებდით, ჯერ კიდევ მანამ მიმოსვლის შესაძლებლობა ჰქონდა, მანამ სრულ იზოლაციაში მოახდინეს ეს ორი საზოგადოების წარმომადგენლები, მით უმეტეს რომ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ რომ ერთადერთი რა კარიც მათთვის ღია არის, ეს არის რუსეთი, მაგრამ თავადაც ხედავენ რომ რუსეთის კარიც დღითი დღე სულ უფრო მეტი ქვეყნის მხრიდან იკეტება და სულ უფრო იზოლაციაში ახდენს საკუთარ თავს. წარმოიდგინეთ და ეხლა აფხაზების და ოსების დრო არის დაფიქრდნენ იმაზე, რომ ამ იზოლაციის შედეგად თავადაც დაზარალდებიან და აი მერე რა და როგორ მოხდება, ცოტა რთული იქნება ამის წარმოქმნა ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე და მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ სოლიდარობის, აი რამოდენიმე სიტყვა მინდა გითხრათ სოლიდარობის კამპანიებზე რა. თავის დროზე მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კამპანიები ხორციელდებოდა. დაწყებული განათლების კუთხით, დამთავრებული ჰუმანიტარული რაღაც საკითხებით და დახმარებით, მაგრამ სოლიდარობის კამპანიის მთავარი ასე ვთქვათ, არსი და მისი რამოდენიმე მთავარი ამოცანა არის ის, რომ პირველ რიგში თუ არსებობს სერიოზული პრობლემა და ამ პრობლემის დაძვრა მკვდარი წერტილიდან ვერ ხერხდება მხოლოდ ამ პრობლემის მხარეების მხრიდან, ხო, მაშინ შეიძლება ჩვენ გამოვხატოთ ჩვენი სოლიდარობა და რა თქმა უნდა ჩავერთოთ და საზოგადოების ყურადღება კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ამა თუ იმ პრობლემაზე. აი სოლიდარობის კამპანია არის ძალიან მნიშვნელოვანი. წარმოიდგინეთ, მე ძალიან მეხათრება, ძალიან მეუხერხულება, როდესაც მაგალითად ოპოზიცია პოზიციაზე ვიყოფით და ვინ უფრო ადრე მივა, მაგალითად რომელიღაც ტერიტორიაზე, თუნდაც საზღვართან მახლობლად და რაღაც საკუთარ აქციას განახორციელებს და იტყვის, რომ მთავრობა ცუდია, ან რომ მთავრობა საერთოდ არ დადის მათ ის ცენტრიდან გვესაუბრება, რომ ოპოზიცია ცუდია, თუმცა მართლაც აი შეიძლება ბოლომია მიტიგებონოთ, მაგრამ ისეთი საკითხი ქვეყნისთვის, როგორიც არის ტერიტორიული თლიანობა და ამ თლიანობის აღდგენა, ამას სჭირდება სრული კონსოლიდაცია საზოგადოებრივი და ის თუ დღეს როგორ ხედავს ყოველ შემთხვევაში ჩვენი ხელისუფლება აფხაზეთის დაბრუნების, ცხინვალის დაბრუნების საკითხს, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი ეჭვები მრჩება, რომ მათ რაიმე ქმედითი ხედვები გააჩნიათ და რაიმე კონკრეტული რეცეპტი გააჩნიათ, ან დოქტრინა მაგალითად ჩვენ აი ხელისუფლებაში ვიქნებით 15 წელი მაგალითად, აი ამ 15 წლის მანძილზე ჩვენ აი ამ წერტილიდან ამ წერტილამდე მივალთ და მივახცებთ ამას და ამას და ამას, ხო? აი ეს არ ჩანს, მეტიც ძალიან ბევრ პოლიტიკოს დაავიწყდა ამ საკითხებზე საუბარი
ძალიან ბევრი პოლიტიკოს დაავიწყდა და ცდილობენ არ შეეხონ ამ თემას, იმიტომ რომ უკვე ნაკლებად აქტუალურია, იმიტომ რომ მე მახსოვს მაგალითად შევარდნაძის მმართველობის დროს ერთ-ერთი ქვაკუთხედი პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ასპარეზზე იყო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი. ვინმეს რომ გაებედა თავის საარჩევნო კამპანიის ნაწილში მაგალითად არ გაემახვილებინა ყურადღება ტერიტორიების დაბრუნებაზე, ის ავტომატურად არ იქნებოდა განხილული როგორც სერიოზული პოლიტიკური აქტორი, ხო და დისკრედიტირებული იქნებოდა ამომრჩევლის თვალში. დღეს ამომრჩეველიც ჩვენ ხედავთ საზოგადოებაც ცოტა უკვე სხვაგვარად უყურებს. ეს როგორც კარგი, ასევე ცუდია, გააჩნია რომელი კუთხით შევხედოთ, მაგრამ ის რომ დაუთმოთ ჩვენს მომავალ თაობას შესაძლებლობა რომ ერთმანეთში მაინც და მაინც მონახონ საერთო ენა მშვიდობიანი გზით, რა თქმა უნდა, ხო, ეს უფრო მეტ პერსპექტივას გვანიჭებს, იმიტომ რომ თაობა რომლის ხელზეც ასე ვთქვათ თაობა რომელმაც არ თაობა რომელმაც ხო საკუთარი ხელები არ გასვარა სისხლში, ხო, იმ თაობას უფრო მეტი პერსპექტივა აქვს, უფრო მეტი შანსი აქვს საერთო ენის მოპოვების, საერთო ენის მონახვის. ამიტომაც ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა ვისაუბროთ, ძალიან უამრავ კამპანიაზე ვისაუბროთ, რაც გაკეთა წარსულში, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ აფხაზეთის და ცხინვალის საკითხი, ისევე როგორც უკრაინის საკითხი, დღეს უნდა განიხილებოდეს როგორც მომავლის თემა და არა წარსულის თემა და აი ამ მომავლის თემში ჩვენ საკუთარი ადგილები უნდა მოვნახოთ და საკუთარი პოზიციები უნდა გავაძლიეროთ. რა თქმა უნდა, ახალგაზრდა ახალ თაობა, პოლიტიკოსთა ახალ თაობა, საზოგადო მოღვაწეების ახალმა თაობამ ეს გაცილებით უფრო ახლებურად და სხვანაირად უნდა შეძლოს და მე ვიმედოვნებ, რომ თქვენ ამის რესურსი გექნება. რა თქმა უნდა, ეს რაღაც პასუხისმგებლობის გადატანის ფორმატში არ მიიღოთ, ნუ რას უკაცრავად არავითარ შემთხვევაში. არა, უბრალოდ მე გულისხმობ უპრიანი და უფრო მეტი პერსპექტივა, მე ყოველ შემთხვევაში ვხედავ უფრო მეტ პერსპექტივას ახალ თაობაში და მათ ასე ვთქვათ აღდგენილ საქართველოში და არა დღევანდელ პოლიტიკოსების და დღევანდელი თაობის პოლიტიკოსების აღდგენილ საქართველოში მე არ მჯერა სამწუხაროდ. მაგრამ ნუ ასეა. ყოველ შემთხვევაში მე აი შევეცადე გამეკეთებინა ეს ერთგვარი მიმოხილვა მდგომარეობის სოლიდარობის კამპანიების, მაგრამ რა თქმა უნდა მე სახელწოდებებს და რაღაცა ესე კონკრეტულად ერთ თემაზე არ გავჩერდი, ვინაიდან მართლაც ძალიან ბევრი აქტივობები იყო და მეც უშუალოდ ბევრ მათგანში მონაწილეობდი და მაგიტომაც მახსოვს და არ მინდა დავაკმინო რომელიღაც მათგანი, ამიტომაც ჩამონათვალი არ გავაკეთე. და მე თქვენის ნებართვით ეხლა არ მინდა რომ მაინც და მაინც დიდხანს გაგრძელდეს ეს ჩემი მონოტონური და დამღლელი საუბარი, ამიტომაც მე მინდა უფრო მეტი დრო დაუთმო თქვენს მიერ დასმულ კითხვებს და მათ პასუხებს, თუ რა თქმა უნდა ეს კითხვები იქნება და ამიტომაც მე ვეცდები ახლა ყურადღება გადავიტანო კითხვებზე, იმიტომ რომ არ წამიკითხავ სამწუხაროდ ესე სისტემურად, მაგრამ მე ვხედავ თქვენს მინუსებს, პლუსებიც ჩანს და კარგია, ესე იგი სხვადასხვანაირად ვხედავთ ჩვენ ამ ვითარებას, თუმცა უმრავლესობამ მინუსით აღნიშნა ვინც კი დააფიქსირა ეს პოზიცია. კეთილი მეგობრებო, ეხლა მე გადავცემ სიტყვას ისევ გიორგის რათა მოდერირება გაუწიოს კითხვა-პასუხის რეჟიმს. ბოდიში თუ გამიწელდა, თუ ასე ვთქვათ, გავწელე ეს საუბარი გაცილებით უფრო საქმელი გაცილებით უფრო მეტია, მაგრამ დრო არის შეზღუდული, ამიტომაც მე მინდა დრო თქვენ გაგეთმოთ და თქვენ კითხვებს გავცე პასუხი, თუ რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში შევეცდები. მადლობა აგით, მადლობა ესეთი ანალიზისთვის და ესეთი შეფასებისთვის, რომელიც ამ ესე მწირე დროში შეძელია ამის გაკეთება. თავისთავად ჩვენ გვესმის, რომ ეს არის ძალიან დიდი თემა, რომელიც უფრო ღრმა არის, ვიდრე 1 საათი ამ თემას ესე დროს ვერ დაუთმობთ, მაგრამ ჩვენ ძირითადი საკითხები, რაზეც გვსურდა საუბარი, თავისთავად აგიტმა ეს გააჟღერა. დიდი მადლობა აგიც. და სანამ ჩვენ გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის უკვე მეორე ვებინარი, რომელიც სტარტდება ამ პროექტის ფარგლებში.
და ასევე ჩვენ კიდე გვექნება წინ კიდე ერთი ვებინარი, ეს იქნება უფლებადამცველი მოძრაობა განვითარების ისტორია საქართველოში. ასევე თქვენ ყურადღება მინდა გავამახვილო იმაზე, რომ სულ მალე გამოცხადდება კონკურსი თემაზე სოლიდარობა ადგილობრივ თემაში. ასევე თქვენ შეგიძლიათ გაწევრიანდეთ Telegram chat-ში, სადაც აქტიურად იქნება ინფორმაცია განთავსებული ჩვენი ვებინარების შესახებ და აქტივობების შესახებ და ასევე აქვე კიდე მინდა აღვნიშნო ის, რომ ამ ვებინარების ფარგლებში ჩვენ გავცემთ სერტიფიკატს და თუ თქვენ სურვილი გაქვთ რომ მიიღოთ ეს სერტიფიკატები, აუცილებლად უნდა გაიაროთ შეფასების ფორმა, სადაც ჩვენთვისაც კარგი ფიდბექი იქნება, როდესაც გავიგებთ რა არის გასაუმჯობესებელი და რა არის შესაძლებელი ვებინარის ფარგლების დროს და ასევე შეგიძლიათ დაალაიქოთ ჩვენი Facebook გვერდი და იყოთ Telegram არხის chat-ში და იქ მიიღებთ სულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას მონაწილეობისთვის, კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენ სპიკერს და დაუბრუნდები მე კითხვებს, რომელიც იყო დასმული chat-ში და აქვე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა აგიც იმის გამო, რომ ესეთი online ინტერაქციის მოახდინა, რაც ძალიან საინტერესო იყო. ესე იგი, პირველი კითხვა, რომელიც იყო დასმული, თათია თოდუამ დასვა და ის მისი კითხვა მდგომარეობს შემდეგი. რა მექანიზმები არსებობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ადამიანის უფლებების დაცვისთვის, რამდენად ეფექტიანად ხდება ადამიანის უფლებების პრაქტიკული რეალიზება ამ ტერიტორიებზე. მე რამოდენიმე კითხვას წავიკითხავ აგით და მე შემდგომში შეგიძლია ერთიანად უპასუხო ამ კითხვებს. მე მგონი ესე უფრო მარტივი იქნება. ესე იგი, შემდეგი კითხვა იყო ესეთი. საგარეო პოლიტიკაში საჭიროა თუ არა მიზნების დეკლარირება და უფრო მეტად ხისტი ნაბიჯების გადადგმა. და აი კიდე არის ესეთი მესამე კითხვა ანი გოგოხიასგან. რა სამართლებრივი ეტაპები უნდა გავიაროთ, რათა მივახციოთ აფხაზეთში რუსეთის მიერ ქართველების ხოცვა, ჟლეტა საერთაშორისო დონეზე, გენოციდად და არა მხოლოდ ეთნიკური წმენდად აღიარებას. ეს არის სამი კითხვა, რომელიც დაისვა და ასევე ამ სამი კითხვის მერე ჩვენ კიდე დაგვრჩება დრო და სურვილებს შეუძლიათ ან chat-ში დაწეროთ კითხვა, ან ხელისაწევით მანიშნოთ და მე აუცილებლად ჩავიწერ და შემდგომში თქვენ შეგიძლიათ ესე live-ში დაუსვათ, offline-ში, მაგრამ თქვენი ხმით დაუსვათ კითხვა აგიც. გთხოვთ აგით. კი ბატონო, მადლობა. პირველ რიგში სამართლებრივი მექანიზმები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და მადლობა ამ კითხვისთვის, ნებისმიერ ასე ვთქვათ, იურისდიქციაში თუ ჩვენ გვინდა შევინარჩუნოთ, თუ ჩვენ გვინდა რომ გარანტირებული იყოს ჩვენი უფლებები, რა თქმა უნდა არსებობდეს მექანიზმები. როგორც ეროვნული ინსტიტუციონალური მექანიზმები დაწყებული, მაგალითად პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სასამართლო დამოუკიდებელი, მონიტორინგის სამსახური, ასე ვთქვათ, ზოგ ასე ვთქვათ სამართალდამცავ ორგანოებს კიდევ უნდა ქონდეს პარალელური მონიტორინგის წარმოების, ზედამხედველობის წარმოების, ასე ვთქვათ, მექანიზმები. ეს ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, საერთაშორისო მექანიზმები, რომელიც ასევე ხელს უწყობს და ერთგვარი გარანტია იმისა, თუ რამდენად არის დაცული ადამიანის უფლებები. რა თქმა უნდა, ეს არ არის 100%-იანი გარანტია იმისა, რომ ადამიანის უფლებები არ დაირღვევა, მაგრამ იმის გარანტია მაინც არის, რომ სათანადო პასუხს ეს მექანიზმები უნდა გასცემდნენ, ხო? ამიტომაც დღეს, როდესაც ჩვენ ვაკვირდებით, ვსწავლობთ მაგალითად ხამერბერგის მოხსენებას, ძალიან რთულია საუბარი, რომელიღაც ეროვნულ, ასე ვთქვათ, ადგილობრივ მექანიზმზე, რომელიც ხელს შეუწყობს ადამიანის უფლებების დაცვის გარანტიას. არ არსებობს ასეთი.
იმიტომ რომ კლანები მართავენ ფაქტობრივად რუსეთის მეშვეობით, ხელისუფლებაში არიან მოსულები ის ძალები, რომლებიც რუსეთის ხელისუფლებას ატარებენ, რუსეთის ასე ვთქვათ დაკრულზე ცეკვავენ, უხეშად რომ ვთქვათ, და ჩვენ ხედავთ რომ როგორც კი რომელიღაც ადგილობრივ ხელისუფლებას ეზარება რუსეთის დაკრულზე ცეკვა მათ სულიან როტაციის პრინციპით სხვადასხვა პერიოდში მოდის მე სხვა ხელისუფლება რომელიც ასევე ეფექტურად ახორციელებს ჯერ იმ თანხების გაფლანგვას, იმიტომ რომ კორუფციის სისტემა არ აძლევს, მე როგორც თავშივე აღვნიშნე, უამრავ სექტორს არ აძლევს შესაძლებლობას განვითარებისთვის. მეტიც ინვესტიციები არ არსებობს ამ განვითარებისთვის, ხო? გარანტიები არ არსებობს. ამიტომაც ვუბრუნდები მექანიზმებს და ერთგვარ ასე ვთქვათ გარანტორებს, როგორც მექანიზმს საერთაშორისო ეროვნულ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით და ეხლა სასამართლო გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს სოხუმში მოსამართლე, ჩვენ ვიცით უამრავი საქმე არის და უამრავი საკითხი არის. ანუ ის ვერ იქნება გარანტორი ადამიანის უფლების, იმიტომ რომ ხელისუფლება არის პოლიტიზირებული. ესე იგი, სასამართლო ხელისუფლება, ძალოვანი უწყება, ყველანი არიან პოლიტიზირებულები, იმიტომ რომ ემსახურებიან რუსეთის ხელისუფლებას და იმ პოლიტიკურ კლიმატს, რომელსაც ის შეუკვეთავს იმ თანხით დოტაციის ხარჯზე, რომელსაც ყოველწლიურად, ესე იგი, უმტკიცებს აფხაზეთს თუ ცხინვალის რეგიონს. ეს რაც შეეხება მექანიზმებს. მეორე იყო ესე იგი ქართველების აი გენოციდის საკითხი. როგორ უნდა მივახციოთ ეს? ცალკე თემა არის, ამაზე არის რამოდენიმე кейსი, მაგრამ ეს არის ყველაზე რთული ცნება და გენოციდის აღიარება არის ძალიან სამართლებრივად არის ძალიან დროში გაწერილი, ძალიან სირთულებით მოფენილი და პოლიტიკური აღიარების სირთულით, ასე ვთქვათ, თანხლები პროცესი. და ძალიან რთულია ამის აღიარება, ყოველ შემთხვევაში ძალიან ცოტა кейსი მემახსოვრება მე მაგალითად, აი ბოლო кейსი, რომელზეც ერთგვარად, აი ცალსახად ძალიან ბევრი ქვეყნის მეთაურმა, დემოკრატიული ქვეყნის მეთაურმა, მაგალითად შეერთებული შტატების თამადობით გულისხმობ მაშინდელ პრეზიდენტს ობამას, ბარაკ ობამას, როდესაც მან განაცხადა და ღიად განაცხადა წინასწარი მოკვლევების გარეშეც კი უკვე განაცხადა, რომ ერაყში მოხდა ეზიდების გენოციდი. ანუ აი ამ პატარა მცირედი ეთნოკონფესიური ჯგუფის გენოციდი აღიარეს და ბევრმა ქვეყანამ დააფიქსირა ეს, იმიტომ რომ ძალიან რთულია პოლიტიკოსების ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების მხრიდან გავიგოთ ეს შეფასება. გაცილებით უფრო რთულია სამართლებრივად, მაგრამ პოლიტიკოსებმა თუ დაიწყეს ამაზე საუბარი, მერე უკვე გაცილებით უფრო მარტივია სამართლებრივ ჭრილში მიიყვანო საქმე ბოლომდე. თუმცა, რა თქმა უნდა, მე შორს ვარ ამ ასე ვთქვათ, აი გენოციდი ქართველების, მაგრამ ეთნოწმენდის საკითხები, რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვა მხრიდან ეს არსებობს ეს ფაქტები. შეიძლება ვიღაცას არ მოსწონდეს ეხლა მე რომ მაგაზე ვსაუბრობ, მაგრამ მე როგორც უფლება დამცველი თუ არ დავიწყე ლაპარაკი უფლება დაცვით პრინციპებზე და ფილოსოფიაზე და თუ მაგალითად საქართველოს მხრიდან ვიღაცამ ჩაიდინა რაიმე უკანონო, მაშინ ჩვენ უნდა გქონდეს ყოფნიდეს იმდენი შნო გამბედაობა დღესდღეობით, როდესაც ჩვენ დემოკრატიის პრეტენზია გვაქვს და ევროპულ სამყაროში ხო ცივილურ ნაწილში ქვეყნების შორის და რიგებში დავიკავოთ ჩვენი ღირსეული ადგილი, მაშინ ჩვენ ბევრი რაღაცა უნდა გავაკეთოთ და ბევრი სტერეოტიპიც უნდა გადავლახოთ და გავტეხოთ რა, იმიტომ რომ გენოციდზე რადგანაც წავიდა საუბარი, ჩვენ ვხედავთ თანამედროვე რეალობაში გერმანია, რომელმაც მოახდინა ფაშისტურმა გერმანიამ ისტორიულად რომელმაც მოახდინა გენოციდი, ხო, რამოდენიმე ერის ჯგუფების მიმართ, დღეს გერმანია, რომელიც არის სამწუხაროდ არ ვიცი, მემკვიდრე ამის,
პირდაპირ მემკვიდრე არ არის, მაგრამ მორალურად მან აიღო როგორც ქვეყანამ პასუხისმგებლობა იმაზე თუ რა ჩაიდინა და დღემდე კომპენსაციების სახით იხდის და გვიმტკიცებს, რომ ის დემოკრატიული საზოგადოების ნაწილია, მან დაუშვა შეცდომა და ის დღემდე მზად არის კომპენსაციისთვის და აკეთებს ამას იქამდე, ვიდრე ვინმე რაღაცას პრეტენზიის სახით მას წაუყენებს. ამიტომაც ძალიან ბევრი ვალდებულება მოყვება გენოციდს. გენოციდს სჭირდება ძალიან ბევრი მტკიცებულება და ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან ბევრ ბუნდოვან, ასე ვთქვათ, სამართლებრივ სქემებთან არის დაკავშირებული, ამიტომაც პოლიტიკური კომპონენტი ყოველთვის უფრო გადამწყვეტ როლს თამაშობს. აი ეს არის პასუხი ორ კითხვაზე და მე ჩემდა სამწუხაროდ მახსოვს, რომ სამი კითხვა იყო, გიორგი, რამე ხომ არ გამოგჩა? სამი კითხვა იყო, კიდე ამ მესამე კითხვასაც დაგისვამ, არ გამოგჩა, გვახსოვს. ეს თენგის სიმსივე გვწერს ესეთ კითხვას. საგარეო პოლიტიკაში საჭიროა თუ არა მიზნების დეკლარირება და უფრო მეტად ხისტი ნაბიჯების გადადგმა? პოლიტიკა ზოგადად ისეთი ცნება, მე პოლიტიკოსი არ ვარ, მაგრამ როდესაც ჩვენ კონფლიქტებთან მიმართებაში, ანუ მე ამ კითხვას ვღებულობ როგორც კონფლიქტებთან მიმართებაში საგარეო პოლიტიკა რა ასე ვთქვათ ხასიათს ატარებს და ამ ჭრილში საჭიროა თუ არა, თუ სწორად გავიგე რა. მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ შემთხვევაში, შენ შეგიძლია კონდეს ხისტი პოლიტიკა იმ შემთხვევაში თუ გაქვს მისი სამართლებრივი საფუძველი, ეკონომიკური რესურსი ან უნიკალური გამოცდილება. უნიკალური, იმიტომ რომ აი ეს სამივე კომპონენტი შენ გაძლევს რაღაცა ბერკეტს, მაგრამ როდესაც შენ რაღაცის ასე ვთქვათ, საერთაშორისო თანამეგობრობის, სოლიდარობის მიზნით გამოდიხარ, შენ უნდა მათ მიმართო თხოვნით. შენ არ გაქვს შესაძლებლობა მათ მოსთხოვო. ამიტომაც აი ხისტი პოლიტიკა ცოტა არ ვიცი კონკრეტულ კითხვასთან დაკავშირებით, აი აფხაზეთთან მიმართებაში ჩვენ ვართ ხისტები, ყოველ შემთხვევაში პოზიცია პოლიტიკური არის ხისტი და ის არ იცვლება, თუმცა მიდგომები აქ გვაქვს სხვადასხვა ასე ვთქვათ შეხედულებები, მაგრამ ხისტი ვერ იქნები, ჩვენ ვაკვირდებით, აი წარმოიდგინეთ მეგობრებო, ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანის სახელმწიფო წლების მანძილზე აგროვებდა პოტენციალს, აგროვებდა თავის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად, თურქეთთან მაგალითად, მის ხარჯზე, ანუ წვრთნის თვალსაზრისით, ანუ სამხედრო კვალიფიკაციის და პოტენციალის გაუმჯობესების თვალსაზრისით, თურქეთმა ძალიან დიდი ინვესტიცია განახორციელა აზერბაიჯანში. აზერბაიჯანი წლიდან წლამდე აი მეთოდურად ცდილობდა არაყვეს პროვოკაციას, მაგრამ ამზადებდა საკუთარ ჯარს ფინანსურად, ლოგისტიკურად და ასე შემდეგ შეიარაღების თვალსაზრისითაც და მაშინ როდესაც შესაბამისი დრო, ადგილი და ვითარება იპოვა საერთაშორისო აი ამ მოვლენათა რუკაზე, მან დაუყოვნებლივ დაიწყო მოქმედება და დაიბრუნა ის ტერიტორიები ძალობრივი მხრით, რა თქმა უნდა, მე არ ვარ იმის მომხრე, რომ ჩვენ ძალით რაღაცა დავაბრუნოთ, იმიტომ რომ ძალით ჩვენ ხალხს ვერ დავაბრუნებთ, ძალით ჩვენ ვერც აფხაზს და ვერც ოს ვერ დავაბრუნებთ, მეგობრებო, ჩვენ მათთან უნდა შევთანხმდეთ და ეს უნდა მოხდეს სამოქალაქო შეთანხმება და ეს უნდა მოხდეს მე ილუზიებისგან შორს ვარ და მე არ ვიძახი რომ ხვალდაზე ეს მოხდება, მაგრამ თუ მოხდება და თუ ჩვენ ეს გსურს მათთან თანაცხოვრება, მაშინ ეს უნდა მოხდეს გააზრებული და ურთიერთ ინტერესების ხარჯზე, ეკონომიკური მოტივით და ასე შემდეგ და არა ძალისხმიერი მეთოდებით. მადლობა აგით, ჩვენ კიდე ერთი კითხვა შემოგვივიდა ჩატში და ეს იქნება ბოლო კითხვა, რომელზეც აგიც ექნება დრო რომ უპასუხოს და მე ამ კითხვას ესე ვთქვათ
შევამცირებ და ისე მოგახსენებ აგით, ესე იგი მთავარი აზრი არის ამ კითხვაში ესეთი, რომ შენ პრეზენტაციაში გაქვს ნათქვამი, რომ ამ ომის ფარგლებში, რაც მიმდინარეობს უკრაინაში, ჩვენ გვაქვს, ესე ვთქვათ, შანსი, რომ დავიწყოთ დიალოგი აფხაზეთთან და ოსეთთან და იმ შემთხვევაში თუ რუსეთი დამარცხდება ამ ომში, მაგრამ თუ არ დამარცხდება რუსეთი ამ ომში, მაშინ რა შანსები გვაქვს წინსვლის და ასე შემდეგ. მადლობა კითხვისთვის, სალომე. და ეს იქნება ბოლო კითხვა, რომელსაც დღეს ჩვენი სპიკერი უპასუხებს, მაგრამ ასევე თუ თქვენ კიდე რაიმე კითხვები გექნება, თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ის Facebook-ის Messenger-ში, ან მეილზე მოგწეროთ და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ ამ კითხვაზე. მეგობრებო, მე არ მithქვამს და თუ თქვენ მასე გაიგებთ ბოდიშვიხტი, მე არ მithქვამს, ან ყოველ შემთხვევაში არ მეგულისხმია, რომ ოსეთთან და აფხაზეთთან უნდა დავიწყოთ დღეს დიალოგი. არა, მე სხვა რაღაცა ვიგულისხმე, ჩვენ იმ არსებულ ვითარებაში, როდესაც ორივე ეს მხარე არის სრულ იზოლაციაში და რუსეთი ყველანაირად ცდილობს, ესე იგი, არ მოგცეს შესაძლებლობა მათთან პირისპირ ერთ-ერთზე სხვადასხვა ფორმატში სამოქალაქო სამართლებრივ და ასე შემდეგ ვისაუბროთ, ხო? ამის ილუზია მე არ გამაჩნია. მე საუბრობდი და უკრაინის ომი ვახსენე და აღნიშნავ კიდევ ერთხელ, რომ რუსეთის პოზიციების დასუსტება ამ ომში შეიძლება და აუცილებლად გამოიწვევს იმას, რომ ესე იგი, აი ეს აფხაზეთის და ოსეთის საკითხიც შეიძლება ზუსტად რუსეთის დასუსტებისთანავე ან მასთან ერთად მოგვარდეს, ან როგორც გზა. იმიტომ რომ სუსტი რუსეთი ყოველ შემთხვევაში, როგორც ასეთი, როგორც მხარე, გაცილებით უფრო მეტ პერსპექტივას გვაძლევს აფხაზების და ოსების დაბრუნების თვალსაზრისით, იმიტომ რომ რუსეთი არის ერთადერთი მხარე, რომელსაც არ სურს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენ არ ვიყოთ ერთიანები, არც ერთ შემთხვევაში, არც მშვიდობიანი გზით და არც რაიმე სხვა ფორმით. ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ ჩვენ შეგვიძლია ბევრი ვისაუბროთ, ვეფეროთ, ვეხვეწოთ რუსეთს, ასეთებიც გვიკეთებია, მაგრამ მას არ სჭირდება ყოველივე ეს და რუსეთის დასუსტების ხარჯზე შეიძლება მოგვარდეს ეს საკითხები, იმიტომ რომ პოზიციები შეიძლება მთელ რიგ საკითხებთან მიმართებაში რაღაც ეტაპზე შეიცვალოს. აი ეს ვიგულისხმე მე. მადლობა აგით დაზუსტებისთვის, თუ რა იგულისხმე. კიდევ ერთხელ პირადად მადლობა აგიც იმისთვის, ამ პრეზენტაციისთვის და ამ ვებინარისთვის. ძალიან წირე, მაგრამ ესე ვთქვათ, ლაკონურად იყო მომზადებული ეს პრეზენტაცია, ანალიზი და შეფასებაც იმ სიტუაციაში, რომელშიც იმყოფება დღესდღეობით საქართველო. ჩვენ ერთი ზეპირი კომენტარს გთხოვენ, თუ შეიძლება დაუთმოთ დრო და შემდგომში უკვე ბოლოსკენ გავალთ ჩვენ. მე სიამოვნებით ყველა კითხვას გავცემ პასუხს. დიახ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო აგით საინტერესო ვებინარისთვის. მე თავადაც დაინტერესებული ვარ ამ სენსით კონფლიქტიური საკითხებით და ჩართული ვარ არაფორმალური სახით აფხაზურ-ქართულ მოლაპარაკებებში და უბრალოდ მაინტერესებს ესეთი კითხვის დასმა თქვენთანაც და ზოგადად მონაწილეების აზრით მაინტერესებს. აი ყოველთვის არის წითელი ხაზი ქართველებსა და აფხაზებს შორის მოლაპარაკებების დროს. ჯერ ერთი ვახსენოთ ფორმალურ გარემოში მოლაპარაკება გაცილებით მეტად ზღუდავს შესაძლებლობებს. კარგად ვხედავთ კარასინი აბაშიძის შეხვედრების ფორმატი რა დონეზე არის და საით მიექანება და საერთოდ რას აკეთებს. მაშინ როცა არაფორმალურ გარემოში, ზუსტად სამოქალაქო ჩართულობით და სახალხო დიპლომატიის აქტიურობით გასაოცარი კარგი შეხვედრები გამოდის. და ნუ არის გარე ფაქტორები რა თქმა უნდა, რომელიც მოქმედებს აფხაზურ მხარესაც და მოქმედებს ქართულ მხარესაც. იქ უნდა ვიგულისხმოთ აფხაზეთში სისტემა, რა სისტემაშიც უწევთ მათ ყოფნა და ზეწოლის მომენტი და ბერკეტებიც. და ესეც გარკვეულწილად განაპირობებს შეზღუდულობასაც. აი ყოველთვის არის წითელი ხაზი
კითხვა რაში მდგომარეობს ჩემი, აი თქვენ როგორ გონიათ, რა დათმობებზე ან რა შესაძლებლობებზე არის აქ საუბარი, რა დონეზე შეიძლება წავიწიოთ, როდესაც მათი ხისტი მოთხოვნა არის დამოუკიდებლობის აღიარება, ხო, ეს ცალსახად, ეს არის მათი მოთხოვნა, ხო? და როდესაც ქართული მხარე დავუშვათ თავაზობს მას, რომ იმ 200.000 დევნილის დაბრუნება საკუთარ ლეგიტიმური საცხოვრებელ ადგილებზე ვინც ცხოვრობდა იქ და იძულებით იქნენ გამოდევნილი, აი ამის მხრივ თანხმობა, აი აქ არის უკვე წითელი ხაზი, დაზეც უკვე მოლაპარაკებები შედის ჩიხში, ხო? თუნდაც არაფორმალურ გარემოში. მათი პირველი მოთხოვნა არის სტატუსი. სტატუსის მოთხოვნასთან დაკავშირებით, რამდენად მიგაჩნიათ ახლა ავტონომიის მომენტი ცოტა, რა თქმა უნდა, ისინი სხვა სიბტყეზე არიან, ახლა აფხაზური მხარე ავტონომიას ძველებური სახით ქართულ სივრცეში დაბრუნებაზე არც განეხილავს, ხო, რაოდენობით კინეულიც არ უნდა იყოს ქართული მხარისთვის თავისთავად, ხო? და ჩვენ ძალიან ბევრი გაშვებული შესაძლებლობები გქონდა პაატა ზაქარიაშვილის აქვს ძალიან კარგად ეს გაშვებული შესაძლებლობები თავის ინტერვიუში გადმოცემული და იყო იქ რამოდენიმე შესაძლებლობა. ერთი არის გაფართოებული ავტონომია, ერთი არის რესპუბლიკა, რესპუბლიკაში და ფედერაციის სახით. თუ შეიძლება, აი ამ სტატუსთან დაკავშირებით, თუ არიან თუ გსმენიათ პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებით, რაიმე საუბარი ამ თემასთან დაკავშირებით. აი ამ სტატუსთან დაკავშირებით. მადლობა კითხვისთვის. ეს იქნება ბოლო კითხვა დღეისთვის, რადგანაც დღეს მთავრდება, არ გვინდა რომ თქვენს დაგაყოვნოთ საღამოარი და ეს იქნება ბოლო კითხვა, არა უშავს აგიტი უპასუხებს. ოღონდ ერთი თხოვნა მექნება რომ გადაშოთ მიკროფონი რომ არ შეიშალოს პასუხის დროს. მადლობა. პაატა ზაქარიაშვილს ჰქონდა ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა. ეს პრინციპში მეც კი მახსოვს ძალიან კარგად. მანამ ის გახდებოდა სახელმწიფო მოხელე, მაგრამ რაც შეეხება სტატუსს მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ ყოველ შემთხვევაში, როგორც ადამიანი, რომელიც არაზედაპირულად სწავლობს და იკვლევს ხო საკითხს. აფხაზებს და ოსებს არ აინტერესებთ ფორმატი, ფედერაცია, კონფედერაცია, რომელიც მათ აძლევთ საკმარის ხარისხს ავტონომიისა, თუმცა როგორც ერთ-ერთ მოთხოვნას ამ კონფედერაციის თუ ფედერაციის საქართველოს მხარე უყენებს პირობას, რომ ყველა იძულებით გადაადგილებული პირი უნდა დაბრუნდეს და მათ უნდა ქონდეთ უფლება იცხოვრონ მანდ. შესაბამისად რა ხდება, დისბალანსი ხდება აფხაზებს და ოსებს ძალიან ეშინიათ, რომ ის რაოდენობა ეთნიკური ქართველების, როდესაც დაბრუნდება ესე იგი დატოვებული ტერიტორიებიდან ისინი ფიზიკურად ისე უმრავლესობას შეადგენენ და ნებისმიერ რეფერენდუმზე, ნებისმიერ პირველივე არჩევნებზე ხო შეიძლება უმრავლესობის სახით გავლენა მოახდინოს შემდგომ უკვე რაღაც პროცესებზე, პოლიტიკურ პროცესებზე. ამის ეშინია და ყოველ შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ ამის არა, მაგრამ როგორც ერთ-ერთი ასე ვთქვათ არგუმენტი იმისა, რომ ვერც ფედერაციის ასე ვთქვათ, ვერც კონფედერაციის ჭრილში და სქემის მიხედვით ხო ვერ მონახეს საკუთარი ადგილი, იმიტომ რომ საქართველოს ცდილობდა ყველანაირი სტატუსი შეეცადა შესთავაზოს, ოღონდაც პრიორიტეტი იყოს დევნილების იძულებით გადაადგილებული პირების დაბრუნებას და მათთვის ეს არის ერთგვარი მახე. იმიტომ რომ როგორც კი აღმოჩნდებიან უმცირესობაში, მათ აქ ჩიში რომ მათ გაუსწორდებიან, ეს იქნება ერთგვარი ვენდეტა იმ მთელი გამოვლილი გზის გამო და ძალიან ბევრს ეშინია ფაქტობრივად და ეს ერთგვარი შიში არის. ამიტომაც ეს სქემა არ მგონია უპრიანი იყოს ეხლა, ამიტომ ვიძახი, ჩვენ შეგვიძლია 1000-ნაირი სქემები შევთავაზოთ, ოღონდ ამას სჭირდება თანხვედრი, აი დრო, ადგილი და ვითარება რა. აი სამივე ფაქტორი თუ ერთმანეთთან თანხლებაში მოვა და მე მიმაჩნია, რომ ეს რუსეთის გრძნობიერად დასუსტების შედეგად შეიძლება მოხდეს, აი რასაც მე ვხედავ ახლა ფაქტობრივად, ხო? აი ამ შემთხვევაში პერსპექტივა გვაქვს, მაგრამ სხვა შემთხვევაში ვერც დევნილებს, ვერც იძულებით გადაადგილებულ პირებს
ვერ დააბრუნებენ და თავადაც არ აპირებენ რაიმე მოლაპარაკებებზე წამოსვლას. კარასინის აბაშიძეს ფორმატი მე როგორც ხვდები ეს ერთგვარი რაღაც ახალი სპორტის სახეობა გახდა, რომელშიც მონაწილეობს მხოლოდ კარასინი და აბაშიძე. იმიტომ რომ მეტი სხვა არავის არ ესმის ამ სპორტის არსი და შედეგი რა არის? ანუ ჩვენ ქართველები აქედან რა ბენეფიტს ვღებულობთ, ხო? ყოველთვის ეს საუბრები არის რაღაცა მithმა მოთქმის რაღაც ფორმატში, ვიღაცამ რაღაცა ჭორის დონეზე გაიგო, აბა თქვენ დაგვიდასტურეთ, კარასინმა ასე ilaparaqa თუ ისე ilaparaqa, ასე დაჯდა თუ ისე ადგა, ხო? აი ეს ყველაფერი არაფრის მომცემი არის, ეს თვალში ჩაყრილი ნაცარი ჩანს, ყოველ შემთხვევაში შეიძლება ამ ხელისუფლებას გონია რომ რაღაცას მიაღწევს, პირველივე დღიდან რაც ეს ფორმატი დააწესა, მაგრამ თუ ამ ხელისუფლებას ყოფნის შესაძლებლობა გამოვიდეს და გითხრას რა იყო მიღწეული ამ წლების მანძილზე, აი ამ ფორმატის შედგენის პირველივე დღიდან და ერთი ან ორი რაღაცა მნიშვნელოვანი მიღწეული შედეგი გითხრან, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ ვერ ვხედავთ და ჩვენ თუ დავინახავთ, მივხვდებით მის მნიშვნელობას, ხო? მე ასე ვფიქრობ. მადლობა. მადლობა აგით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აგით ამ მოხსენებისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა მონაწილისთვის, ვინც დაინტერესდა და ჩართული იყო აქტიურად ჩვენს ვებინარში. დიდი მადლობა იმ კითხვებისთვის, რომელიც დასვით და დისკუსიისთვის, რომელიც გავმართეთ ამ 20 წუთის მანძილზე და ასევე მინდა მადლობა ვუთხრა ყველა ჩვენ პარტნიორს, რომლებიც არიან უკრაინაში და მოლდოვაში, ესენი არიან ადამიანის უფლებათა ვექტორი, ასევე პრომოლექსი, რომელიც მდებარეობს მოლდოვაში, თავისთავად ტოლერანტობის სამყაროს დიდი მადლობა მოწყობილი ვებინარისთვის და იმ ადამიანებს, რომლებიც არ ჩანან ამ ეკრანებზე და თარგმნიან ჩვენს ვებინარს და ასევე ადმინისტრაციულ ნაწილს მართავენ და ასევე რა თქმა უნდა ეს ვებინარების სერია არ მოხდებოდა თუ არ იქნებოდა ადამიანის უფლებათა სახლის ფონდის და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერის ფარგლებში. აქედან გამომდინარე, ყველას დიდი მადლობა ჩვენ პარტნიორებს, ჩვენ მონაწილეებს და ასევე ყველას გისურვებთ კარგ საღამოს და კარგ დასვენებულ საღამოს ყველას გისურვებთ შეხვედრამდე. შემდეგ ვებინარით აუცილებლად იქნება გამოქვეყნებული ჩვენს Telegram არხში და ასევე ჩვენს Facebook გვერდზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. ნახვამდის ფორმა შევასრულე და გადმოვაგზავნე. მადლობა. Telegram